კლასიკო. აი ამ შვენერ ადგილას ვარძიაში ჩვენ მოგვიწევს ვისაუბროთ ასეთ თემაზე: რუსთაველი და საქართველო. რუსთაველის მნიშვნელობა საქართველოსთვის. ერთი წამით რო წარმოვიდგინოთ ჩვენ, რომ რუსთველი ვინ არის, არ ვიცით, არც ვეფხისტყაოსანი წაგვიკითხავს არასდროს, იქნებოდა კი საქართველო ისეთი, როგორიც დღეს არის. და ეს საუბარი რომ გავიადვილოთ, მე გავიხსენებდი შენთან და ჩვენს მაყურებელთან ერთად მუხრან მაჭავარიანის ერთ ძალიან პატარა ლექსს, ერთი სტროფია სულ. შოთა ქვია ამ ლექსს სახელად. საქართველოში, მხარეში, სადაც მგელს არაგდებენ ხანდახან ძაღლად, საქართველოში და არა სხვაგან, ის ერთადერთი დგას შურზე მაღლა. ყველაფერზე გამათობენ საქართველოში, რუსთველზე არ გამათობს არავინ. ის არის მაგარი, ის არის განუმეორებელი და ის არის უზარმაზარი მნიშვნელობისა ჩვენთვის, თითოეული ჩვენგანისთვის. აი რა სიტყვა. Ну, ერთია დასაკვირველია, აი ამ ადგილას რო საუბრობთ, ამას თავის სიმბოლური დატვირთვაც აქვს და პირდაპირ მნიშვნელობითაც, იმიტომ რომ ეს ახლა ჩვენ მესხეთში ვართ. რუსთველი ბევრი გადმოცემით და ლეგენდით უკავშირდება თვითონ მესხეთს და ყველა წინაპირობაც აქვს, თუ ჩავთვლით, რომ მესხეთი როგორ იყო სალიტერატურო ენისა და სალიტერატურო პროცესების მშობელი და მთელი საუკუნეების მანძილზე, ასე ვთქვათ, ჭაპანს ეზიდებოდა ქართული კულტურისა და სიტყვიერებისა და აზროვნებისა და ინტელექტისა. მესხეთი იყო წარმართველი, თუცა ბევრი ჭირიც მოიწია მის თავზე, რაც კი საქართველოზე იყო გამორჩეულად იყო, მაგრამ ეხლა ძალუმად დგას ეს კუთხე და ეს არის რუსთველი მშობლიური, ასე ვთქვათ, ადგილები. მათ შორის ეს ვარძიის და ეს მისთვის უნდა ყოფილიყო ჩვეულებრივი რამ. შენი ფიქრით არ არის უცნაური ამბავი, რომ კაცი, რომელიც არც ერთხელ არ არის მოხსენებული ქართლის ცხოვრებაში, რა უცნაურია რა მართლაც, რუსთველი არც ერთხელ არ მოხსენებდა. კაცი, რომელიც ზოგიერთი ცნობით გააძევეს კიდეც საქართველოდან და რომელიც შესაძლოა იგნორირებულიც კი იყო, აი ესეთი კაცი როგორ ბრუნდება ასე ძალუმად, რომ მთელ საქართველოს იპყრობს? რა გააკეთა რუსთველმა ასეთი, რომ უძვირფასესი გახდა ყველა ჩვენგანისთვის? ესე იგი, ნომერი პირველი ქართველი, ყველაზე მნიშვნელოვანი, თუ შეიძლება ითქვას, რომელიც აი რამის სრულად იფერებს, ესე იგი, აი ილიას ცნობილ სიტყვებს: აჩრდილი რო დასცქერის, მარა და ყველგან საქართველო მე ვარ შენთანა, რომელიც მე ვარო შენი თანამდები უკდავისულია, ეს ნამდვილად. და მეორე სხვი პრაქტიკულად არაფერი არ ვიცით მის შესახებ. არის ბევრი ლესია, ბევრი ლეგენდა. ბევრი ლეგენდის მიხედვით ას აძევებენ, ესე ვთქვა, ზოგან ზოგი ლეგენდით ადამიანებს უნდათ მას მიაწერენ რაღაცებს, იქ ხან თანამდებობებს მიაწერენ, ხან მეჭურჟა თუ ხუცესია, ხან ეს არის ხანის თითქოს ქართლის ცხოვრებაში. შოთა კუპარზეც კი არის, იქ არის მოხსენება, რამდენიმე ვერსია იყო, მაგრამ შოთაც კი გვიან გახმიანდა, მისი სახელიც კი თვითონ თავის თავზე ამობს: რუსთველი. რუსთველი იქ არის, რომ ზოგჯერ ეს შეიძლება საეპისკოპოსო ტიტული ყოფილიყო. მოკლედ ეს დარჩა იმდენად, როგორც მახსოვს, მოხსენებული არის სახელი თემურას პირველს. თემურას პირველს იოსებ ზილიხანიანის შესავალშია, ესენი შოთა რუსთველმანში ამკვარს თამკობითა. ხო, მაგ დროისათვის, ესე იგი, თემურაზის დროს, ესე იგი, ესეთი თქვათ, მაგრამ აი მის შესახებ სად იყო, როგორ იყო, რა იყო, არაფერი არ ვიცი. ამას აქვს შეიძლება თავისი ხიბლი, რომ ყველაზე მეტად ადამიანი, რომელიც ყველას გვაქვს პრეტენზია, რომ ეს ვეფხისტყაოსანი და შოთა რუსთაველი არის საქართველოს სიმბოლო და ნომერი პირველი სავიზიტო ბარათი, არაფერი არ ვიცი. მეორე, ამას თავის ნაკლი აქვს პირდაპირ თქვათ. ხო, ვეფხისტყაოსანი იბადება რა თითოეული ქართველი და იცის, რომ ეს არის საქართველოში და მსოფლიოში საუკეთესო ნაწარმოები და მზათარი ამისთვის თავიც გასწიროს და დაუსრულად იკამათოს, პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ ასეთივე ინტენსივობით და რუდუნებით არ კითხულობს ამას ქართველი, იმიტომ რომ იმ თავითვე დარწმუნებული. აი ეს მე ვიცი, რომ სადაც გარკვეულ მოცემულობას ავითარე რა. ჩვენ ვთქვით პირდაპირ, რომ ეს წლების განმავლობაში ზოგჯერ არასწორად ისწავლებოდა, ესეც არის. მე ახლა რო უყურებ ამ გადასახედიდან, ჩემი გამოცდილებიდან, იმდენად არ ხდება ხოლმე ზოგჯერ ბავშვის
ამისთვის შეყვარება და ამასთან მისვლა რამდენადაც უფრო ხდება, რომ აი მოდი როგორც საჭმელს რომ დააძალებ ძალით, აი და გაფეტიშებასავით. გაფეტიშება თავს რო ჩააყოფილებ, მე ხე ვიტყოდი მაინც და აბა ვიფიქრებდი მასებლებსაც ვეტყოდი, საჭიროა თუ არა ამდენი საზეპიროების სწავლა, იმიტომ რომ როდესაც ამ საზეპიროებს სწავლობს ბავშვი და ეს არის ამასთან მოაქვს გარკვეული ტანჯვა და ვთქვათ იკარგება ნესტან დარეჯანის წერილის მაგალითად ან ავთანდილის ანდერძის ორი უბრწყინვალესის, რომელსაც უბრალოდ დიდი სიამოვნება შეგიძლია მიიღო, ეხლა რომ მოსთხოვ ადამიანს ეს ზეპირათის სწავლა, შეიძლება რაღაც გაუცხოება გამოიწვიოს და მეც მიგვიძნია. და ამ პრობლემაზე მე მგონი რომ ვისაუბროთ. აი არ გიძნია შეიძლება შენ გამოცდილების. კი, არა, მაგის მეტი რა მიგვიძნია, მაგრამ ვეფხისტყაოსნის სწავლების პარადიგმა უნდა შეიცვალოს საქართველოში. არ არის აუცილებელი მაინც და მაინც აქცენტი გაკეთდეს უბრალოდ შინაარსის სწავლებაზე, რაღაცა ზეპირობაზე. მთავარია რომ რუსთაველი შევაყაროთ ჩვენ ბავშვებს. მთავარია რომ ჩვენმა ახალგაზრდებმა ისწავლონ სიამოვნების მიღება ამ ტექსტის. ისთვისაც არის ეს შექმნილი და ის არსი გაიგო. ფრისტხაუსანი არის ბედნიერება ჩვენი და არა სატანჯველი, რაგვარადაც ხანდახან ბავშვები უფროს კლასელები წარმოიდგენენ ხოლმე მას და ამაზე დიდი სისულელე პირდაპირ მინდა თქვა, რა შეიძლება გააკეთოს ქართველ ადამიანმა, რომ ვეფხისტყაოსანი შეაძლოს პატარა ქართველს, ხო? და თქვა ესე პირდაპირ რომ რაც არის, აი რაც გვინახია და გძვია, რომ იმის გამო რაღაც უნდა ჩააბაროს, არ ვიცი ტესტია თუ ეს ჩვენ დროდან არის ჯერ დაწყებული ჩვენი სწავლებიდან, კითხულობენ ვეფხისტყაოსთვის რა პროზაულ თარგმანს ეს მოვა და ამას ხო არანაირი ფუნქცია აღარ აქვს. მოდი ეხლა რაკიღა ამაზე ვლაპარაკობ თქვენ სწორედ რომ ჩავწუდეთ ვეფხისტყაოსანს როგორც ტექსტ და მივიღოთ სიამოვნება, ესთეტიკური სიამოვნება, გონითი სიამოვნება მივიღოთ, რა გააკეთა რუსთველმა. მე გეტყვი ჩემო აზრს და აბა მოდი ან შევთანხმდებით და ან არა. ისე კაი იქნება თუ ვერ შევთანხმდებით, იმიტომ რომ რუსთველი იძლევა ბევრნაირი ინტერპრეტაციის შესაძლებლობას და ამის ბედნიერებაც აქვს მკითხველს. ჩემი ფიქრით მან გააკეთა 4 მთავარი რამ, რითაც ქართველი პიედესტალზე შეაყენა ქართველს, უთხრა რომ შენ გაქვს ღირსება, შენ ხარ გამორჩეული ადამიანი და შენ შეგიძლია შექმნა უკეთესი მომავალი. აი რა გააკეთა მან? ჩემ აზრს გეტყვი. პირველ რიგში მან უთხრა ქართველებს და მთელ სამყაროსაც განუცხადა ეს, რომ ქართველები ასე ფიქრობთ, რომ პიროვნება ადამიანი არის ყველაზე მთავარი ამ ქვეყანაზე. ერთი მაგალითი მხოლოდ. ავთანდილი მიდის თითქმის სრულად უცხო ადამიანის დასახმარებლად და ტოვებს ყველაფერს, რაც მანამდე მისი სიცოცხლის, მისი ცხოვრების აზრს და არსს წარმოადგენდა. ეს ერთი. მეორე მომენტი. მე ვფიქრობ, რომ რუსთველთან ძალუმად ჩანს ის იდეა, რომ ადამიანს აქვს უფლება მიწიერი, წუთისოფლური ბედნიერებისა. მანამდე სულ ესმოდათ, აი ჰაგიოგრაფიის ტექსტები სულ ამას ღაღადებენ, რომ შენ უნდა აქ დაითმინო რაღაც, რომ მარადილ ცხოვრებაში ბედნიერებას ეწიო და სამოთხეში მოხვდე და ცხონდე და ასე შემდეგ. რუსთველი ამბობს, ღმერთსეუბნება, დაკვირდი, რაღაც რევოლუციური ფრაზა იყო ეს მაშინ. შენ დაჰბადე მიჯნურობა, შენ აწესებ მის საწესსა. ქალისა და ვაჟის სიყვარული ღვთაებრივი ამბავიაო ის ამბობს. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომელმაც შესაძლოა ცნობიერებაც კი შეუცვალა ქართველებს. მესამე და მეოთხე მომენტი გარკვეული პირობითობით მინდა ვთქვა. მესამე მომენტი ის არის, რომ მან წარმოაჩინა რაციონალური ქართველის სახე. ორი რამ ალბათ ბევრ ჩვენგანს ახსოვს. პირველი, კაცმა საქმე მოიგვაროს, ვეჭვ ჩმუნვასა ესრეს ჯობდეს, სულ უნდა გვახსოვდეს თანამედროვე ქართველებსაც, კარგად უნდა გვახსოვდეს ეს. და მეორე, ხშირად ლაპარაკობენ ხოლმე ბედის წერაზე, აი ყველაფერი წინას არ განჩინებულია და მე რა ვქნა, რუსთველი ამბობს, ბედიც და შენ რო ეცდები ისა შენი ბედის გამარჯვება ღმერთსა უნდეს მოცაკუთების. რუსთველი ამბობს თვითონ, რაც ღმერთსა არასწადდეს არა საქმე არ იქმნების, მაგრამ რაც მან დაუშვა ავტომატურად კი არ ახსრულდება, შენ უნდა გაისარჯო, შენ უნდა შექმნა შენი ბედი. და ბოლო მეოთხე, რუსთველმა შექმნა გამარჯვებული ქართველის სახე. ეს ადამიანები ზოგი ბულღაზანზარელია, ზოგი ინდოელია, ზოგი არაბია, მაგრამ იმ ავთანდილზე ხო ამბობს, ყმა ტკბილი და ტკბილ ქართულიო, ქართული სულიდებს, რაც აკვირველი ამაში. ეს არის შედეგი გამარჯვებული საქართველოს, ეს არის გამარჯვებული საქართველოს შემოქმედება, ეს არის გამარჯვებული ქართველების წიგნი და ამიტომ გვეძირფასება ჩვენ ეს ყველაფერი.
აი ეს არის რაც მინდო და მე თქვა მოკლედ ერთიანო შენ რაციონალური თქვი დავამატებ მაგრამ რაც საკამათო ვერფერი გითხოვს მაგრამ შენ მაინც რაციონალური ქართველის სახეო თქვი 4 და მაინც ავთანდელს გულის ხო და მან ესე გითხვა და შმაგი ქართველისაც აჩვენა არა რაციონალური ქართველის და მე მაინც გონია რომ ტარიელი უფრო ათალია მიღებულია რომ ავთანდელს იხილავენ როგორც ქართული ხასიათის რაციონალურის ეს არის ქართული იდეის ქართული ფენომენის ძირითადი მომძრავებელი მე მგონია რომ ტარიელური საწყისია ეს რაციონალური რო ყოფილიყო შეიძლება საქართველოს არც უნდა არსებობდეს არ იარსებებდა საქართველოს რაციონალიზმით არ არის ეს მოსული ამ ქვეყანას არ უდევს აქ ეს ცალკე და ბევრი ლაპარაკი სფეროა მაგრამ ეს ქვეყანა ახერხებდა ყოველთვის ეს ადამიანი ახერხებდნენ აი ამიტომ იყო ეს გამოუვალი მდგომარეობა და ნამჭირთათმენა სადაც რაციო მთავრდება აი იქ იწყებოდა ამ ადამიანების გრძნობით და ემოციით მაინც რომ მე ვფიქრობ რომ რუსთველი წინასწარ მეტყველებს გრძნობს წინასწარ იმას რა შეიძლება ვთქვა პრობლემად გაუხდეს საქართველოს და აქცენტირებს დიახ რა მისცა საქართველოს საქართველოს ერთ რაციონალურად არც მე მოგიწორია ჩვენ აი ერთი მნიშვნელოვანი რაც გონია რაც რუსთაველმა გააკეთა საქართველოსთვის არის ენა მე მგონია რომ ენა მის მოგცა საქართველოს აი რას გულისხმობ ეს ენა რომელიც იოანე ზოსიმემ რო ბძანა რომ მეორედ მოსვლა ქართულად იქნება განკითხვაო და მერჩულემ რო ბძანა ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ რომ ქართულ საქართველოა იქ სადაც ქართულენა და წირვალოცვა აღესრულებაო ანუ ქართულენის ფუნქცია რო განსაზღვრა რუსთაველმა პირველმა შეიძლება ითქვას და თელი საფუძველი შექმნა რომ აი ამ ენით ქართული ენით რომლითაც ადამიანები და ქართველები და ყველა ადამიანი ენით შეიმეცნებს სამყაროს ენით შეიმეცნებს ანუ არა ლაკლაკით აი ამ სიტყვებით ლოგოსით რომელიც გონებაშია და აი ამით ხდება შემეცნება მანაჩვენა რომ ქართულ ენას შეუძლია არა მარტო შეიმეცნოს ეს სამყარო სრულად შეიმეცნოს ეს არის უზარმაზარი სიმდიდრე და აკეთოს ფეირვერკები ამერ ფეირვერკებს გავიხსენებთ ახლა ამ მე მსგავსი ოსტატი სიტყვისა ანუ რა საკურველია აი პირდაპირ ვთქვათ ასეთი ოსტატი აი რაც რო ატრიალებს რაღაცას არის გალაქტიონი თუცა რუსთაველი იქ იტყოდა რომ მაინც ესე ვთქვათ ლირიკოსია გალაქტიონიო და დაიწუნებდა ხლა აქ ჩვენ შეჯიბს და კონკურს არ ვატარებთ ამას რა შეუულია რომ ისეთი აზრით ან არ გავიდეს 16 მარცვლიდან და ისეთი აზრი თქვას და ჩაატიოს შიდან რაც არ უნდა თქვა ჩვენ არც ერთი ეპიტეტი არ გამოდგება და დანა დაიცა მოცაკუდა დაეცა გასისხმ დინარდა ეს არის პოეზიაზე რო საუბრო უკვე თავისებური ეკვილიბრისტიკა რაღაც არის სასაული და ჯადოქრობა და აი ესა ჩვენა ქართული ენის საფუძველი შექმნა მთლიანად ჩვენ მთლიანად შემდგომი ლიტერატურა და ენობრივი ქსოვილი და ენობრივი მოაზრება, ენით მოაზრება ამ სამყაროსი რუსთაველს ეფუძნება და ერთად ეს იგრძნო ქართველმა ერმა. მართალია რუსთაველის შესახებ ყველაფერი დაივიწყა. მაგრამ ერთი პრობლემაც მოგვცა ჩვენ სხვათა შორის, ვინც ვერ მიხყვეს რუსთვლის თქმულსა, დააყენეთ მოსაბაკეთო. არჩილ მეფემ ბრძანა, გარდა იმისა რომ პოეტი იყო, მეფეც იყო ის და ამდებელი ქართულ პოეზიას, ესე იგი დამოხრუჭდა თითქოს რამდენიმე საუკუნე განვითარება ქართული ლიტერატურის. ვთქვათ ესეც ეს დასაგვარი რუსთაველის ბრალი არის ყალიბშია მაგრამ გავლენა გალაქტიონმა რო თქვა ნიჭი ზამიკო ნიჭიო იმიტომ რომ მოვიდა მე დავით გურამიშვილი და გურამიშვილმა დაძლია ეს გავლენა გავლენაც დაძლია ასე რომ ნიჭი სადაც გაიჟღერებდა მაგრამ რუსთაველს რო დაუბრუნდეთ ამიტომ მან ეს ფენომენი შექმნა მთლიანად და ეს იგრძნო ხო და აი ეს რამდენიმე სტროფი არ გავიხსენოთ ახლა ჩვენ აი უბრალოდ როგორ თქვა ეს აი უბრალოდ кайფისთვის რა აი მაგალითად რუსთველი დასაწყისში კი ამბობს რომ ლირიკოსებიო მანდამაინც პოეტებად არ უნდა მივიჩნიოთო. ძირითადად მაინც ფიქრობ, რომ სპარსელებს ეპაექრება იქ. იქ გიჟები იყვნენ, მოგეხსენებათ. თუმცა აქ ალბათ სამეფო კარზე აქაც ამები იქნებოდნენ, ხო? იქ აქაც იყოებს გავსი პოეტები. ხო, იქით ჰაფეზი და ომარ ხაიამი და საადი და ჯალალედინ რუმი და ესენი. გახსოვს? ჰაფეს შენ საფლავ სატრფომ სიოდ რომ ჩაუქროლოს შემოგეხევა ვნებისაგან ტანზე სუდარა ამას როგორ უნდა შეეკამათო მაგრამ რუსთველი რაღაცა სხვა სიმაღლეებზეც ლაპარაკობს და თვითონ აქ ფანტასტიკური ლირიკული ჩანართები მარტო ეს რა დღირს ვახ სოფელო რაში განხარ რას გვაბრუნვებ რაზნეკ ჭირსა
აი აქ აი ამ კედლების და ამ ქვების წინ სხვა მნიშვნელობას იძენს ეს ხადათ ხიდვას არ ღირს ვარდეთაცა სიზრად ნახე სიტყვის გულს ეს არის ავთანდილს თინათელი ახსენე ესეთია ეს თუზე პირად ხათ ბარემ რა კიდე გაიხსენე თუ იტყვი კარგია რომ იტყვი არა როგორი ხმიანობა აქვს და ჟღერადობა ესე იგი ამ ხალხურ პოეზიასთან გასაკვირველია კაცო აი დაკვირდი წევს სიტყვის გულს სასალხინო რამცაღა დაუსახეო მოქშორდი ედემს ნაზარდო ტანო ლერწამო და ხეო შენთა მჭრეტელთა ნიშატო ვერ მჭრეთთა სივა გლახეო ცხადად ნახვასა არ ღირს ვარ ნეტარმცა სიზმრი გნახეო და ის რო არ თქვა ესე იგი დაამთავრებში ცოცხლის ახლა ახა რომ როსტევან მეფემ პირველად რო იხილა ნესტან დარეჯანი იქ რაღაცები ხდება, ეხლა დრო არ არის ამისი და აი დაინახა ნესტანი და უყურებს. პოემის ბოლოს. ხო, კაცო. აი ისთვისაც ხდება ეს ყველაფერი. ხო, უკავრო დაბრუნდნენ უკვე და ავთანდილის ამბავი რო უნდა მოაგვაროს ტარიელმა. ვინ არის ეს გოგო აინტერესებს? მოაგვარა და აიკლეს ქვეყანა. ნესტანი და ფრიდონიც მასთან ერთად მოვიდნენ და როსტევანი უყურებს და ხედავს რომ მის თინათინზეც უფრო აღმატებული ვიღა. აი მოარული მშვენიერება და რა უნდა ათქმევინოს რუსთველმა როსტევანს. როგორ უნდა ილაპარაკოს როსტევანმა? როგორც კაცმა, იმიტომ რომ კაცმა ლამაზი ქალი დაინახა. აკ რამდენი წელი იქნება? 50 ცოტა გადაცილებული შეიძლება იყოს, მეტი არა, როსტევანი. როგორც мама, იმიტომ რომ მამის თოლა. მე დაშერო ახალგაზრდას ვიტყვით იმას აქ. ხო, აი ესეთი ასაკის არის როსტევანი ამ დროს. როგორც мама მონდა შეხედოს, იმიტომ რომ მამის თოლა კაცია. თუ როგორც მეფენ და რუსთველისთვის სიტყვა შეუძლებელი ხო არ არსებობს და სამივეს აერთიანებს. როგორც мама კაცმაც. გასაკვირველია ესეც ვახსენეთ ჩვენ. აი ყורה რასეუბნება? ეტყვის მზეო ვითა გაქო ნათელო და დარიანო შენთვის ხელნი გონებანი არა ცუდა დარიანო მზიანო და თვარიანო ეტლად რაო და რიანო თქვენ საჭრეტლად აღარ მინდით არ ვარდნო და არ იანო თქვენი დაнахვაც აღარ მინდაო ამის ცხრილის შემდეგ აი ამ სტრიქოდის მერე და რუსთავაძე რო საუბრო და ვარძიაში რო ვარ თამარაი რო არ ვისაუბროთ ეს როგორ გამოვა და თამარაზე საუბრის გარეშე არ გამოვა ეს აქ რამდენიმე ნაბიჯი რო ვარ რამდენიმე ნაბიჯი არის ეს ფრესკა თამარისა წინვალესი ჯერ კიდევ გიორგი მესამესთან ჯერ ახალგაზრდაა და ჯერ გათხოვილი არ არის თუმცა მას რუსთაველი იცნობს გასაკვირველია მოდი გადავინაცვლოთ მაშინ იქით და თამარზე რაც აღახსენდება იყოს ნება შენი კეთილი წამო წამო მივდივართ მივდივართ ჩვენ ვართ ამ მოძველეს და შესანიშნავ დარბაზში, სადაც ეს ძალიან ცნობილი ფრესკა, რომელზეც თამარია გამოსახული მამასთან ერთად და ვეფხისტყაოსანზე საუბრისას, ვასიკო, თამარზე რო არ ვისაუბროთ, უხერხულიც იქნება ალბათ და შეუძლებელიც. ვეფხისტყაოსნის პროლოგში რუსთველი თვითონ ამბობს: მე რუსთველი ხელობითა ვიქმ საქმეს ამადარი ვის მორჩილობს ჯარი სპათა მისთვის ხელობ მისთვის მკვდარი დაუძლურდი მიჯნურთათვის კლაწამალი არსით არის ანუ მომცეს განკურნება ანუ მიწამე სამარი ხო და შენიშნული არა რომ სამარი და ექოში ისმის მისი სახელი თამარი
ო ეს პავლე გოროყვას ხო რაღაცა მართლაც შეიძლება ითქვას რომ ცნობილი მართალი გვარი ესე თუ არ არის ესე მაგრამ ფაქტია რომ სამარე და თამარი ერთება ერთმანეთს და თან ამ სტროფში თამარზე არის თვითონ ხო და მე პირდაპირ ამბობს პროლოგშივე მისი სახელი შეფარვით ქემორე მითქვამს მიქირა და თინათინის სახეშიც და ნესტანის სახეშიც ხედავენ რაღაცა ნიშნებს, რომელიც გამოხატავს ან მიანიშნებს, მოდი ასე ვთქვათ, თამარზე, ხო? აი მოდი ვილაპარაკოთ ამ თემაზე. ეს ორი ადამიანი, რომლებიც ამ კედელზე არიან გამოსახულნი. როგორ საქართველოს ქმნიან, როგორია მათი დროინდელი საქართველო და რატომ უწოდებენ ამ დროს ოქროს ხანას საქართველოს ისტორიისა? ხო, თამარი და გიორგი, мама მისი, ეს არის თუ შეიძლება ითქვას მწერვალი, რასაც საუკუნეების განმავლობაში ამზადებდა ქართული ინტელექტი, ქართული ხმალი, ქართული ეკონომიკა, ეს ყველაფერი ერთად. ამ დროს საქართველოს, ესე იგი, მოიშორა დამპყრობლები, მთლიანად ქვეყანა არის ერთიანი. სამხედრო თვალსაზრისით ქვეყანა არის დაცული და ესე ვთქვათ პირიქით საქართველო უკვე თავის პირობებს გარდახობს და თამაშის წესებს გარდახობს ახლო აღმოსავლეთში და უკვე ესე ვთქვათ მისი სახელი შორს გადის. ეს ერთი ამბავია, მაგრამ ხმალი თავისთავად საქართველოსთან და ქვეყნისთვის ამას ხაზს გაუსვავ, რომელიც არ იყო მომთაბარე და საფასწასასწრული, უფრო ყოველთვის მაინც თავდასაცავი იყო. ეს არეალი უნდა დაეცვა, ეს არ იყო ვთქვათ ზოგიერთი ესე ვთქვათ ცნობილი მომთაბარე, რომელიც აიყრებოდნენ და მთელი იმით გავიდოდნენ, ვთქვათ ხო? და სხვა და გავლენას ეძებდნენ კიდეც და პოულობდნენ კიდეც. მაგრამ ეს აი ამას აქ უნდა დაეცვა, ეს ეკონომიკა უნდა დაეცვა, ეს ვაზი უნდა დაეცვა, ეს მოსავალი უნდა დაეცვა, მაინც აქ უნდა ადგილზე მიჯაჭული იყო. ამ დროისათვის ქართული ეკონომიკა არის ძალიან განვითარებული. ქართული ინტელექტუალური აზრი, ეს ორი აკადემია და ალბრცხოე მუშაობენ, იქ ათონის მთაზე შეიძლება ითქვა სამეცნიერო დიდი სამეცნიერო ინსტიტუტი, ეს ათონის ლავრა მუშაობს მთელი დათვით და მთელი ბიზანტიური ლიტერატურა გადმოდის ყველას ქართულ ენაზე. აგელათი და იყალთო გელათი სხვა ათინა, ეს მოგეხსენება შენ და ეს ფილოსოფიური აზრი ჩქებს და არა მარტო ფილოსოფიური ისწავლება და მიმდინარეობს სხვა იერუსალიმი და სხვა ათენი, უკვე თეოლოგიური აზრიც არის და ფილოსოფიური აზრი. მაგ დროისათვის აი პირველი ჩადასახი გაჩნდა უკვე რაღაცა პარლამენტარიზმის არ თქვათ, ესე ესე იგი ნუ შორეული ჩადასახი, მაგრამ გაჩნდა და არ დაგვაუწყდეს რომ ეგეთივე პროცესები მიდის მაგ პერიოდში ბრიტანეთშიც და სხვაგან. ანუ დროინდელი საქართველო ფაქტობრივად არის ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა იმ დროის მსოფლიო ცივილიზაციაში, აი რასაც გაფართოებულად რო წარმოვიდგინოთ ევროპა და აზია, ხო? ეხ ყველა მიღწევას მხარს უბამენ და შეთხოვეთ არ არის აქ ვითარდება ინტელექტუალური, ვითარდება ხელოვნებაც, ხდება დიდი სინთეზი საქართველოში, ეს ვთქვათ ჩვენა. ესე იგი ამავდროულს ეგივე აპოეზიაზე ვთქვათ, ამ დროს საქართველოში ძალიან კარგად იცნობენ რასაკვირველია ამ ნეოპლატონის ამ ბიზანტიურ ბერძნულ ფილოსოფიას, როგორც ძველს და ნეოპლატონის ძალიან კარგად პროკლეს და სხვებს და სხვებს და ძალიან მაგრათ იცნობენ და ძალიან ეწაფებიან როგორც ჩანს ისეთ უმწყიდვალეს ნიმუშებს, რასაც ქვია სპარსული პოეზია. სხვადასხვის რაღაცნაირად არ ხომ აქვს სპარსული თემა რო არის ნახსენები, ზოგჯერ ცდილობა ხომ არ და ვიეთნი რომ გაემიჯნო თითქოს ამას, შეიძლება ცოტა უცოდი დროებითაც მოძიოდეს, იმიტომ რომ თუ სამე პოეზიაზე ვლაპარაკობ და პოეზიის მასზე, სპარსული პოეზია არის ესე ვთქვათ წერვალი ხომ სოფლიოში რაც შექმნილა და ამ დროს საქართველოში ხდება სინთეზი და სხვადასხვა ჩვენ რო ვამბობთ აი რაციო და ემოცია და ესე სიტუაცია, აი ესე სინთეზიც ხდება ავთანდილი ტარიელი, მე რომ უფრო ტარიელი სუბტად აღმოსავლური მოვლენაა, მაგრამ აი პოეზიაში ძალიან შეწყვა ხდება და ეს უბრალოდ მოქმედებს, ეს ძალიან იგრძნობა მასში. ხო, ამას ყოველთვის ვლაპარაკობთ ხოლმე ჩვენ და დიდი ხნის ტრადიცია აქვს ამ საუბარს და ამ ფიქს, რომ საქართველო არის ადგილი დასავლური და აღმოსავლური ცივილიზაციების სინთეზისა, შეხვედრის, დიალოგის, თუ გნებავს და წმინდა ქართულ ნიადაგზე გადამუშავებისა და ახალი რეალობის, ახალი მხატვრული რეალობის შექმნის.
ადგილიც არის რა. აი სათხდება ეხლა ეს ლიტერატურის როგორ იქნება ლიტერატურული პროცესი, ლიტერატურული პროცესი არ უჭირდა, არ არის მარტო რომ დავწეროთ. ლიტერატურული პროცესი შედება საუბარი გაცნობა, არეკლა, საზოგადოება როგორ იღებს. აბა თქვათ ახლა შუა საუკუნეებში, აკაც და თელოსოფიაში ასეთი ადგილი თორა სამეფო კარი. ეხლა მაშინ თელოსოფიაში ესეა ჯერ გუტენბერგის ესეგის სტამბა არ გამოუგონია და წიგნი ძალიან დიდი ფუფუნება. ამიტომ ძალიან საქმეშია ჩეობატონო ზეპირად ცოდნა და არის ამავე დროს ეს აი დღევანდელ მაშინ დღეს რომ ფეისბუქია და ჟურნალები გამოდის და აკედემიებიშდება ამას ყველაფერს ცვლის სამეფო კარის ან ძალიან დიდებული დიდებულის მთავრის აი герцоგის ან ჩვენთან აი დიდი феодаლის კარზე. ეხლა რა შეა საქმე? შენ თუ გინდოდა და დიდი феодаლი იყავი, მარტო ხმალი არ ყოფდიდა და სახელგანთქმული, შენ უნდა უკვე შენი კულტურული გარემო უნდა შეკრულიყო, შენ გარჩევო და ეს უნდა დაგე ფინანსები და დაგე სპონსორები და როგორც დღეს არის და ამის გარშემო იქნებოდა. ეს ხათა შორის ეს ხდება პრესტიჟს ხათა შორის. ასე ხდება პრესტიჟს. ეს ხდება საფრანგეთ ევროპაში ესეა, ესეა აღმოსავლეთში და ესე იყო საქართველოსშიც. და ბუნებრივია, სათხდებოდა გაცნობა. ეს არის ერთი ადგილი ალბათ და ნადიმი ახლავს ამას, მაგრამ ამას ახლავს დიდი ლექსების თქმა, გაჯიბრება ლექსებით, გაცნობა, ზეპირად წარმოთქმა. სად იქნებოდა ვეფხისტყაოსანი აი წაკითხული? ესეთ შეხვედრაზე იქნებოდა, ესეთ თავყრილობაზე იქნებოდა წაკითხული, სადაც იჯდნენ ნატიფი და ლიტერატურის მსოდნე ადამიანები. ჩვენ რო უყურებთ ის ჩვენი რაინდები ჭაბუკები, რომელიც ესე იგი მართლა შეიძლება რომ აბჯარიც გაეფხრიცათ, მაგრამ ამავე დროს ისინი დახვეწილი ესთეტებიც იყვნენ და ამას კითხულობდნენ ამ ლიტერატურას. ჩვენ არ დაგვაუწდეს რომ ეს ტექსტი რუსთველისავე განცხადებით დაკვეთით არის შექმნილი. დაკვეთაზე მინდა ორი სიტყვის შევდეთ, მაგრამ აი აქ რო არის თავი, აქეც ცნობიან ესე იგი სპარსული პოეზიის ნიმუშებსაც, აქეც ცნობიან ქართული პოეტების ნიმუშებსაც და აქ არის სწორედ როცა რუსთავი ლაპარაკობს რომ მე ჩვენ მათიცაკ ბიამების პოეზიის სხვადასხვა სახეობებზე რო საუბრობს, არა, აი აქ ხდება ამების წარმოდგენა. მათ შორის იქ ნახეს კარგი არის ლექსიო სადადიმო სათრეველად საში ხო და ყველა ტიპის პოეზიაზე ცნობილი. ანუ მათი უფრო წარმოგიდგენთ ლექსი არის განუყოფელი ნაწილი ამათი ყოფის, ამათი ხოვრების, ამათი კულტურული სიმკიცნეს. ეხლა მე აქ მინდა ამას დაუბრუნდე და აი რუსთაველის და თამარის ეს ურთიერთობას, რომელიც უკვდაობაში და ლეგენდაში არიან ესერი დააკავშირა. ერთი ესე ვთქვათ, რომ იქ ჩვენ შეიძლება დაიხენ ეს წირვალეს ტრიქონები, იქ მიწამე სამარი დაუძლურდი მიჯნურთათვის და ხალხმა ეს დააკავშირა მიჯნურობით ერთმანეთს, თალკამარი და რუსთველი, როგორც უპასუხო სიყვარული, ზოგჯერ ზოგჯერ პასუხგაცებული სიყვარული, მაგრამ ვალდებულებები დათრთული თამარი ბუნებრივია, მაგრამ ერთი რამე არის, რომ აი ხანდახან მე მიფიქრია პირადად, რომ ამ ხელა პოემას რომ მოგიძღვნის შენიერ ქალბატონს, ეს ადამიანი იმ ქალბატონს შეიძლება გულმა ერთხელ მაინც უთხრას რეჩხი. ფაქტია, რომ სულიერი თვალსაზრისით ქართველებმა ეს ორი აიყვანა. აი ქართველებისთვის, ქართველებისთვის ტარიელი და ნესტანი, რუსთველი და ერთი სამეფო ძალმოსილება და შემოქმედებითი ძალმოსილება. არა, აი ნახე, ქართველებისთვის ტარიელი და ნესტანი იყვნენ რუსთველი და თამარი. და ეს არის მათ წარმოდგენაში, ეს არის აი ტარიელს რო აცხობენ წარმოსახვები, აი სწორედ ესე წარმოისახეს ქართველებმა და ეს ყოველთვის ესე და ამიტომ ეს ორი ადამიანი გამიჯდა ერთმანეთს. პრაქტიკაში ახლა შეიძლება და ყოფილიყო და უნდა თხოვდეს ზოგჯერ რუსთველი როგორც ძალიან კარგი გაგებით რომ კიდევ თუ არა რუსთაველი იყოს, უნდა ამავე დროს ძალიან დიდი феодаლი უნდა იყოს, უნდა მეჭუტე თოხუცესიც უნდა იყოს. შეიძლება იყო კიდეც იქ არის რაღაც მინიშნევები, შეიძლება მთავარი იყოს, შეიძლება ეპისკოპოსი იყოს, თუმცა ერთვარაუცაც აქვს და რაღაცა თითოეს გაურბიან და ხსნილობენ ახსნას რომ იბძანეს მათაც საქებრად. თუმცა შეიძლება იმ დროის პრაქტიკას თუ გადავხედავთ არავის საწყედად არ ვაუბ ევროპაშიც და აზიაშიც და სპარსეთშიც და აგერარიან მოდები, ეს იყო პროფესიონალი პოეტი. და მართლაც დაკვეთი წერდა და ამ დაკვეთაში არაფერი არ შეურაცხყოფილი არის, ის იყო ჩვეულებრივი პრაქტიკა. და დაკვეთი წერდა და მან დაკვეთი სწორედ აღწერა ის მოვლენები, რაც საქართველოში იმ დროს დატრიალდა, რთული მოვლენები დატრიალდა, მას ჰქონდა გარკვეული საორჭოფო მომენტები, საქმეოქმენ საჭოჭმანები, საჭოჭმანებელი მომენტები, უკუფენა, ისტორიული უკუფენა ჩანს. რუსთველი ამას ყვება, ისე როგორც მოყვა ამას და ვთქვათ შექმნა ის ლამაზი
წიდვალე საბურველით შემოსა ეს ოქროს საუკუნე და ისევ ერთხელ ვთქვათ რომ აი თამარი და რუსთველი სამუდამოდ დაკავშირდა ერთმანეთს და სულ ბოლოს მოდი ეპილოგის ერთი ფრაზაც გავიხსენოთ ვინ არის აღმოსავლეთით დასავლეთ ზართა მარებლად დავით სოსლანი გულისხმება რომელსაც ქართული ძლიერება აი ზართა გუგუნივით გააქვს და მოხფინა თითქოს მთელ სამყაროს, მაგრამ ზართამარებლად თამარ ისმის ეს სახელი ამ ზარების გუგუნში და ალბათ ამით შეიძლება ეს საუბარიც დავასრულოთ. ქართველმა ხალხმა, ქართულმა ცნობიერებამ ერთმანეთს დაუკავშირა სამუდამოდ და განუყრელად ზეცაში თამარი და რუსთველი. ეს არის ორი, ეს არის გავლოკლე, ეს არის ტარიელი და ნესტანი რომელიც ხატრულ სამყაროში. ხატრულ სამყაროში. კეთილი. Thank you.